ხელი თბილისის ახალი გამგებელი ნიკა მელია ჩუღურეთის რაიონში მოსახლეობა შეხვდა გამგებელმა არაბის პირელის ქუჩა დაათვალიერა. ადგილობრივმა მცხოვრებლებმა მას საყდენი კედლისა და კიბის შეკეთება სთხოვეს და გამგებლისგან პრობლემის უახლოეს მომავალში გადაჭრის დაპირება მიიღეს. ნიკა მელია მოსახლეობას მერის მიერ გამოყოფილი ვაუჩერები დაურიგა. ხუთი თვის განმავლობაში ყოველთვიურად მერიისგან თითოეული თბილისში მაცხოვრებელი ოჯახი მიიღებს 20 ლარს. რაც ჩემის აზრით არის ასთვის უმნიშვნელო დახმარების ხელისგაწვდენა თბილისის მერიის მხრიდან თბილისის მთლიანი მოსახლეობისათვის და ვფიქრობ რომ და ვიმედოვნებ რომ ვიღაცას ეს მნიშვნელოვნად შეამსუბუქებს ყოფას, ვიღაცას მცირე ოდენ მაის ვაუჩერი მართლაც მოსახლეობისთვის, ვისაც რამდენადმე უჭირს, არის მნიშვნელოვანი ფაქტია და დაეხმარება რა თქმა უნდა ზამთრის გადატანაში.